8 აპრილს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია აღნიშნავს მთავარანგელოზ გაბრიელის კრებას და მოიხსენიებს წმინდა მღვდელმოწამე ირინეოსს, სირმიელ ეპისკოპოსს, წმინდა მოწამეებს ბათუს და ვერკი ხუცესებს, არპილე მონაზონს, ასევე აბიბოს, აგნის, რეასეს, ისკოის, შილას, ანას, ალას, ლარისას, გაათას, დუკლიდას და სხვებს, ღირს მალქოს ასურს, ღირს ბასილე ახალს, ღირს თეოფილეს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.